Zombie apocalypse. Hello, სასტავი მოგესალმებით ყველას მეგობრებო. მოგლეთ როგორც გითხარით, არხზე დაგვემატა ახალი კონტენტი, სხვადასხვა აკაუნტების განხილვა და პირველი რომ დავიწყეთ მარგარეტის აკაუნტით, საკმაოდ კარგი გამოხმაურება მოყვა და გავაგრძელებთ ამ კონტენტს. მოკლედ, ეხლა ვიმყოფებით ერთ-ერთ ძალიან მაგარ აკაუნტზე, კერძოდ SS ლაზის აკაუნტზე ვართ, ვისი აკაუნტის განხილვაც უნდა გავაკეთოთ და საკმაოდ ძალიან მაგარი აკაუნტია. სანამ დავიწყებდეთ, ხო უნდა მექნება რომ აი ეს არის მისი ID და დააჩიქინეთ პოპულარიტეტები გაუგზავნეთ თუ არ დაგენანა 1000-ად მაინც. მოკლედ, გადავიდეთ მეგობრებო, ეხა განხილვაზე, რომელიც საკმაოდ მაგარი აკაუნტია, ნუ პირველ რიგში ალბათ ხედავთ ხელში რაც გვიჭირავს თავისი ჩანთიანი ფარაონის ზმანი აქვს და ჯოკერის ემოთხი და ნუ გავაგრძელებ და ნუ ეს ფარაონის სეტი ზოგადად არის ძალიან იშვიათი სასტავი და მეთანხმებით ბევრს არ აქვს, ხოლო დონატორებს. გადავიდეთ ახლა, მოკლედ, მეხუთე სეზონიდან აქვს როგორც ჩანს როიალ პასი მეგობრებო, მეხუთე, მე-6, მე-7, მე-8 და ასე შემდეგ, მე-9, მე-10, ასე 15-მდე აქვს ყველა როიალ პასის 100 ლეველიანი სეტი. და ნახოთ აქვს თუ არა რამე განსაკუთრებული მივყვეთ. ნუ ესეც ხშირია, აჩივემენტებიდან არის. აი ეს არის სხვათა შორის უცხო, მოდი მე იარაღს და ჩანთას მოვხსნი, რომ უფრო კარგად დავათვალიეროთ სასტავი. აი ასე. აი ყველაფერი გავაკროთ. და ახლა შევიდეთ. აი ასე. ნუ ესეც სხვათა შორის უცხოა და აი ტანზეა ეს შავკანიანი ქალი, ზანგი არა მეგობრებო. ესეც სილვერებიდან არის თუ ამოგდებული არის სილვერებით ეს 6000 რაღაცა ღირს რო იყიდო მეგობრებო. შემდეგ ესეც საკმაოდ უცხოა და ამოგდებულია ლაკი სპინიდან სავარაუდოდ და ახალი წელი მოდის მეგობრებო. ნახეთ რა კაი აიტემი. ეს როიალ პასის არის, ეს პრემიუმ კრეიტიდან არის როგორც მახსოვს, აი ეს არის, არ ვიცი საიდან, მაგრამ საკმაოდ მაგარია. როიალ პასი, ესენი ყველა როიალ პასებიდან არის. და კიდევ გვაქვს ლეგენდარის ერთ-ერთი ძალიან მაგარი ასასინის თეთრი ზმანი მეგობრებო. ეს არის როიალ პასები, ესეც დაახლოებით ასე, ეს პრემიუმიდან, კლასიკ კრეიტიდან, როიალ პასიდან ესენი ყველა. ესეც საკმაოდ კარგი სეტია მეგობრებო, ეს პრემიუმში იყო როგორც მახსოვს. ეს აჩივემენტების მისებიდან არის ეს ორივე. ესეც რა კარგია, პრემიუმში იყო ესეც როგორც მახსოვს. აი ეს არ მეცნობა საიდან არის, ვერ გეტყვით მეგობრებო, რომელიც არ ვიცი, მე შეგიძლიათ კომენტარებში დაწეროთ წუთი და წამი, აი აქ მომენტში რომ რაც არ იცოდი, აი აქედან იყო და აუცილებლად გადავხედავ ყველას რომ ვიცოდეთ სხვა დროისთვის. როიალ პასი და ესეც რა კაი ასასინია, ბიჭო, ძალიან მაგარი ზმანები აქვს და მეთანხმებით ალბათ, ძალიან მაგარი აკაუნტია. ესეც ვიცით, ესეც საახალწლოა მეგობრებო, ძალიან მაგარია როიალ პასი, 10 ლეველი, ეს მე-10 სეზონის ეს ორივე. ეს იმიტომ არ გვაძლევს რომ გვაცვია აი აქეთ და განახებთ, აი ეს არის ეს კი ბატონო, და გავაგრძელოთ, ესეც საახალწლო, პაო, რა კაი, იმის 14 ჩაფხუტი, მოხსნათ და გავაგრძელოთ. სად ვიყავით, ხო აქ ვიყავით, ეს საახალწლო და აი ესეც მგონი როიალ პასის 5-დან იყო ეს. ესეც როიალ პასიდან, ესენი ყველა ვიცით როიალ პასიდან ვიცით. ეს მიყვარს, იმიტომ რომ ძალიან ჭკვინავს მევასება ეს მანი. ეს კიდევ ერთხელ აღნიშნავ ფარაონი მეგობრებო, ძალიან მაგარია. ერთ-ერთი გამორჩეული და გონი ყველაზე ძვირად არის შეფასებული PUBG-ში ეს მანი. როგორც ვიცი. ესეც არ ვიცით, ეს როიალ პასი, ეს ახლანდელი პრემიუმიდან არის მგონი, ხო? გონი კი. ესეც ახალი როიალ პასი გადავიდეთ ახლა ეპიკები ესენი ჩვეულებრივი, რომლებიც თითქმის ყველას გვაქვს მეგობრებო. ეს სხვათა შორის ეს ზმანი მეც მაქვს და ყველას არ აქვს. მე-5 სეზონში რო ჩარიცხავდი იუსლებს, მაშინ გჩუქნიდა. მე-3 სეზონის ზმანი აქვს მეგობრებო, შეხედეთ, ძალიან მაგარი. ესეც ვიცით.
ყველამ თითქმის ესეც მესამე სეზონიდან არის რა კაი ზმანები აქვს მესამე სეზონიდან მოყოლებული ან მერე ამოგდებული ну ეს დანარჩენები უკვე ნენელა მიუყვეთ ჩოვლებრივები განსაკუთრებული არც ერთი არ არის ესენი უკვე ვიცით ყველა თითქმის ყველას გვაქვს ეს ზმანები აი ეს ორი ვაიმე ეს უცხოა ძალიან მაგარია ასევე აი ეს რა კარგი რამეა და რა კარგად ჭვინავს მეგობრებო ეს კაბაც მაგარია ესეც ვიცით მიყვეთ კიდე ესე მეც მაქვს ესენი თითქმის ყველა და უმეტესობას გაქვთ ალბათ სავარაუდოდ ეს კაბაც კარგია სხვათა შორის ესეც მაგარია არ ვიცი ოღონდ საიდან ეს როიალ პასიდან არის მიყვეთ და მიყვეთ ეს საიდან არის იცი ეს მეც მქონდა სასტავი 300 იუსს რო გადაიხდიდი ამას იყიდიდი უბრალოდ 300 იუსს და იმ 300 იუსს 3 თვის განმავლობაში 100-ად გიბრუნებდა უკან ესეც კარგი ზმანია და უცხო ნუ დანარჩენები ვიცით ყველა თითქმის ეს ახალწლო რამდენი აქვს რამხელა ვიდეო გამოვა წარმომიდგენია იმედი არ დაგეზარებათ ყურება ვისაც გევასებათ მსგავსი რაღაცების თვალიერება მე მაგალითად მაგრად მევასება და ბევრჯერ ვუყურებ ხოლმე ძალიან ბევრი ზმანები აქვს სასტავი ესენი ვიცით უკვე სეზონისები და როიალ პასისები ეს რომელია ხო არ გადაობთ ეს მე არ მაქვს რა კარგია ესეც მაგარია სხვათა შორის ეს ხო ვიცით დანარჩენები ყველა თითქმის ყველა უბრალოდ ვიცით ესეც მაგარია როგორ ხდება მზანგ კი არა და შავკანიან გოგოს ეს მანი ძალიან ლამაზია შეხედეთ და ნუ დანარჩენი უკვე კარლოსები კარგი გადავიდეთ ახლა ჩვენ ჩაფხუტებზე ეს არის როიალ პასის პრემიუმიდან არის როგორც ვიცი ესეც როიალ პასის დანარჩენები პრემიუმიდან ეს უკეთია მგონი სადღაცას ესენი ვიცით ანუ ნახოთ ეს ირმის რქები ასწორებს ესეც მაგარია სხვათა შორის კაი გამორჩეულები და ისინი ეს რა არის შეხედეთ ხო არ გადაობთ სასტავი ეს მგონი არც მაქვს ანახი და რა კაი ტანზე ეს შავკანიანი გოგო კიდევ ერთხელ აღნიშნავ ეს რა არის აუ მაგარი არა მაგარი ნიღბებიც აქვს ნახე მელიას თავიც აქვს ესეც მაგრად მევასება სხვათა შორის და როგორ ხდება ხო არ გადაობთ დანარჩენები ესენი ვიცით ყველა ვიცით აი ეს რა არის კარგი დანარჩენები გვაქვს ნანახი ყველა თითქმის ეს რა ეს ნახოთ უცხოებს ვცდილობ რომ უცხოები განახოთ სასტავი რაც იშვიათია ასე რომ ვთქვათ აი მაგალითად ეს დათვის თავი დანარჩენი ეს გოგრის თავი შეხედეთ ორთავიანია უკვე ორსახიანი უფრო სწორად ეს პრემიუმში იყო მახსოვს კაპიტნის თავი თუ არ ვწდები ან ეს არის რომელიღაცა მანდედან არის მაგარი კუდები აქვს ძალიან და თითქმის ყველა უხდება თითქმის ახალწლოთ ისე იგი ძალიან მაგარი რაღაცები კი აქვს აუ ფარაონის ეს ნახე რა კარგი ფარაონია თუ ეგვიპტური და ნუ დანარჩენი უკვე პელენწუკა რაღაცებია მოდი დავაფაროთ აი ეს დავუტყოთ გადავიდეთ სათვალეებზე სათვალეები დიდი არაფერი არ გვაქვს ისეთი ერთი ეს გვაქვს რომელიც ჩაფხუტი არ გვაძლევს საშუალებას კაი ნუ ისეთი არაფერი ნიღბები ვნახოთ ხო ეს მისტიკები მეც მაქვს ეს ყველა მოდი ნიღაბი მოხსნათ ხო ეს მისტიკები თითქმის ყველა მაქვს მეც ბაზარი არა აუ როგორ ხდება სათვალეზე მაგრამ დაიგდეთ ეს ცხვირია როგორც ვიცი უცხოები რა გვაქვს უცხოები ესენი ძირითადად როიალ პასისებია მეგობრებო უცხოებს მარტო იმიტომ ნახულობ რომ წინ გვაქვს ძალიან ბევრი სკინები დასათვალიერებელი და ძალიან გაგვეწელება ვიდეო გამოვა ძალიან დიდი ამიტომ ვცდილობ რომ უცბად გადავათვალიეროთ სასტავი უცხო ნიღბები რაც არის აი ეს რა არის შეხედეთ არ ვიცი პირველად ხედავ მგონი სახეზე აქვს თვალის დასაფარია რაღაც კარგი ესეც ნიღბები ნუ ჟაკეტები ნუ რა თქმა უნდა ბევრი ექნება ასევე შარლები ფეხსაცმელები და ჩაფხუტები მივედი როგორც იქნა აი ამ ყინულის ჩაფხუტამდე გიждები ამ ჩაფხუტზე როგორ მევასება და როგორ მინდოდა დამეგდო მაგრამ ვერ დავაგდე ნუ დანარჩენი უკვე გვაქვს როიალ პასისები ყველა თითქმის ესენი ეს იყო პრემიუმში ეს ჩაფხუტი ესენი როიალ პასისებია ვიცით ყველა თითქმის
ესეც ახალი Royal Pass. კლასიკი, ეს არის ლაკისპინიდან ამოგდებული კლასიკი. ეს არ ვიცი საიდან ამოვაგდო, ბევრგან იყო ივენთშიც იყო დაჟე. ეჩვიმენტი აი ესეც მაგარი ჩაფხუტია სასტავი, ძალიან მაგარი ჩაფხუტია შეხედეთ. ნუ და დანარჩენი უკვე გვაქვს ჩვეულებრივი კლასიკის ჩაფხუტები. ესეც უცხოა, მაგრამ დიდი არაფერი. კარგი, ჩაფხუტები ნახოთ ახლა ჩანთები და ფარაონის ჩანთა შეხედეთ რა ვიცია. სასტავი მაგარივეშია ძალიან. ძალიან მაგარია. ერთ-ერთი გამორჩეულია დამეთანხმებით. ესენი ყველა არის Royal Pass-ისები. აი ესეც საკაი ჩანთა უცხოა სხვათა შორის. Godzilla ეს ჩანთა მგონი ეს Royal Pass-ი, პრემიუმი, ესეც პრემიუმი, Royal Pass-ი, ესეც Royal Pass-ი, ეს საახალწლო ჩანთა ერთ-ერთი. ნუ დანარჩი Royal Pass-ი, ესეც ერთ-ერთი ამოგდებული აქვს საიდანღაც, ეს ნაყიდი აქვს სავარაუდოდ. ეს იყო Lucky Spin-ში როგორც მახსოვთ, ეს იყო ივენთის ყუთებში ამოუგდიეს ერთ-ერთი მაგარი ჩანთაა. აი ეს მაგარი ჩანთაა სხვათა შორის ესეც ეს ფასდაკლებით მახსოვს ერთგან ღირდა 400 იუსი ან მანდედან იყიდა ან სადმე დააგდო ვერ გეტყვით ესეც ერთ ჰელოუინის დროს იყო ეს ჩანთა ერთ-ერთი გამორჩეული ჩანთაა სხვათა შორის მაგარი ჩანთაა და ბოლოს უკვე ისეთი არაფერი დაუბრუნოთ მისი მისტიკი ჩანთა რომელიც ეკუთვნის ფარაონს და რა ვიცია ჩამოსაკიდები მე უფრო მეტი მაქვს ჩამოსაკიდი დიდი არაფერი როგორ მოხდა აი გადავიდეთ დროა გადავინაცვლოთ სასტავი იარაღებზე დავიწყოთ აკმ-ით რომელიც არის 7 ცალი აი ეს აკმ ძალიან ძველია სხვათა შორის რომელიც სეზონი არ მახსოვს მაგრამ პრემიუმში იყო თუ არ ვცდები არ მახსოვს ზუსტად ეს Royal Pass-ის ეს არ მახსოვს საიდან არის ესეც Royal Pass-ის და ესეც ნაყიდი საკმაოდ კარგი აკმ-ები აქვს M16 აქვს 3 ცალი ნუ ეს ზუსტად ეს 3 ცალი მაქვს ხოთა შორის მეც სკარელი გვაქვს 10 ცალი მეგობრებო 10 ცალი აი ესე გადავათვალიეროთ უცბად ესენი ვიცით ყველა თითქმის ეს ახალი Lucky Spin-დან დაუგდია საღოლ ძმაო საღოლ შენ ქონია ბედი ნუ დანარჩენი საკითხად ვერ ჩამოვთვლით რომელი საიდან გვაქვს M4 ყველაზე მაგარი რაც არის გვაქვს ჯოკერის M4 მეგობრებო რამდენ ლეველზეა 4 ლეველზეა სხვათა შორის და დანარჩენი ჩვეულებრივი M4-ები ეს არის გამორჩეული ერთადერთი რომელიც იშვიათია და მეტი არა დაუბრუნოთ ისევ ამაზე გროზა ერთი სკინი რომელიც ყველას გვაქვს აუგზე გვაქვს 3 სკინი ამ წითელის გარდა მგონი ეს ორი უნდა გქონდეს უმეტესობას კებეზე გვაქვს 4 სკინი ბერილზე გვაქვს 2 სკინი, ნუ დიდი არაფერი აქვს განსაკუთრებული. 6 სკინი გვაქვს კარაბინზე, აი ეს ბევრს არა აქვს ხოთა შორის, ეს ნუ ეს დანარჩენი უკვე თითქმის ყველას აქვს და აი ესეც რაღაც მეუცხოვება მგონი. რავი, თქვენ შეაფასეთ. M24 ყვარღადობლ და 3 ლეველზე აქვს ეს ერთ-ერთი გამორჩეული M24-ია მეგობრებო, რომლის გაძლიერება შეუძლია და ეს ორი აქვს კიდე ნუ 3M24 აქვს AVM-ი რომელიც 1 ლეველზე აქვს ეს AVM-ი ერთ-ერთი საუკეთესოა რამდენი იწვევენ და იმედი არ გაუბრაზდებიან ყველას რო არ ეჯექტენ ნუ ესენი ვიცით ყველა დანარჩენი ვინზე 2 სკინი გადავიდეთ უკვე SKS-ზე 3 სკინი გვაქვს VSS-ზე 2 სკინი, Mini 14 ეს უცხოა სხვათა შორის ვერ ვიცანი, ეს როგორ მინდოდა ეს სკინი და ვერ დავაგდე Royal Pass-ის ყუთებში იყო, ეს მეხუთე სეზონის Royal Pass-იდან. MK ვიცით, ყველა გვაქვს ესენიც ვიცით, დანარჩენები ჩვეულებრივებია. გადავიდეთ უზი გვაქვს 2 ცალი ეს უზი ამ პრემიუმიდანაა და ამ პრემიუმიდან მე ასეთი M24 ამოვაგდე გვაქვს 6 ცალი საკმაოდ კარგი სკინები აქვს მაგრამ აი ეს აშკარად გამორჩეულია მე ეს მიყვარს ყველაზე მეტად ვექტორზე 2 სკინი აქვს ტომსონზე 3 სკინი გვაქვს
ბიზონზე 1 და ბოლო 2-ზე არ არის ჯერ გამოსული სკინები. შოტგანზე 1 სკინი მაქვს, სხვათა შორის ამ შოტგანზე მაქვს მე 2 სკინი. ამ შოტგანზე 2 კი არა, ამაზე 3 მაქვს და ამაზე 2. ამაზეც 2 მაქვს. შოტგანების სკინებში მოიკოჭლებს, არ უყვარს ალბათ. 3 პულიმეტი, რომელიც თითქმის ყველას გვაქვს და დეპი აქვს 4 ცალი. აქედან გამორჩეული რომელია? აი ეს, რომელიც გაძლიერებას შეუძლია სასტავი. მაგრამ ერთ ლეველს ყავს. პისტოლეტები ეს რა კაი სკინია. ესეც უცხოა. დანარჩენები ვიცით. ტაფები მაინტერესებს 16 ცალი ტაფა აქვს მეგობრებო და მისტიკია ერთ-ერთი. წითელი მისტიკის ტაფა აქვს. ეს აქვს უცხო, ეს მეხუთე როიალ პასი, აუ Angry Birds-ის ტაფაც ქონია, მე ჩაფუტი მაქვს ხო სამაგიეროდ, ფარაონისაც ქონია. აუ კაი ტაფები კი აქვს. ნუ დანარჩენები უკვე ეს კარგია ესეც. დავუბრუნოთ მისტიკზე. აქ რა ხდება ეს ყინულისები, რა კაი რაღაცები აქვს M4-ის სკინი ყინულის დაამშვენებდა ამ ეკაუნტს დამეთანხმებით ალბათ. ეს ჯოხიც ძალიან მაგარია, ნუ ეს მაქვს მეც ჯოხი, ეს ჯოხი არ მაქვს. და აუ რა კარგი ხანჯალია ხო არ ყავ, სასტავი, ძალიან მაგარია. გადავიდეთ მანქანებზე. ვილისი აქვს 2 ძალიან მაგარი სკინი მეგობრებო. ერთი ლაკი სპინიდან იყო. ეს ვარდისფერი, ნუ ეს როიალ პასთან ყველა მიცი და აი ეს არის ერთ-ერთი ჩემი ფავორიტი სკინი მანქანების მეგობრებო. ნუ დანარჩენი უკვე ესეთი არაფერი. რაც შეეხება სედანებს გვაქვს. ბლომად გვაქვს მეგობრებო. ეს არის ჰელოუინის ახალი წლის ესენი ორივე ძლიერდება. ესენი არის როიალ პასისები. აუ ესეც ერთ-ერთი გამორჩეული სკინია მეგობრებო. აი ეს მაგარია, ტაქსის სკინს ვეძახი ამას. კარგია, მოტოციკლეტებზე ისეთი არაფერი ზუსტად ესენი მაქვს, მე დაჟე +1 მაქვს. ეს იყო ლაკი სპინში ჯოკერის სამბორბლიანი სკინი. ესენი ვიცით, დანარჩენი არაფერი. ბაგზე გვაქვს როიალ პასისები, ესენი 5-დან ამოგდებული კლასიკიდან, ესეც როიალ პასი და ეს არ ვიცი საიდან არის, ვერ გეტყვით. ამებზე არ გვაქვს და ამებზეც გვაქვს 1. და თვითფრინავებს გადავალივეროთ. ჩემი ფავორიტი არის ყოველთვის და იქნება აი ეს თვითფრინავი მეხუთე სეზონის როიალ პასიდან. ასევე Godzilla ყოლია, Godzilla-ს თვითფრინავი და დანარჩენი არის როიალ პასისები. დაუტოვოთ რომელზეც ქონდა. პარაშუტები, აუ როგორ მიყვარს ეს პარაშუტი ქონია, მეგობრებო, ფარაონის პარაშუტი ერთ-ერთი ფავორიტია. ნუ ესეც მიყვარს, მაგრამ ეს პარაშუტი ძალიან მაგარია. გადავხედოთ აბა Ace-ის პარაშუტები აქვს თუ არა. ნენელაშა ეს კარგი პარაშუტია კი ბატონო, აგეს მე-6 სეზონის Ace-ის პარაშუტი ვნახე, აქ მე-8 სეზონის Ace-ის პარაშუტი გვაქვს, მე-5 სეზონიდან თამაშობს ესეც როგორ ჩანს. მეც მე-5 სეზონიდან თამაშობ. აპ, უკაცრავად მე-4 სეზონის როიალ პასი, ისა Ace-ის პარაშუტი გაიჩითა სასტავი მე-4 სეზონის. აი ეს ვერ მოვასწარი, მე ამის აღება სამწუხაროდ ვერ მოვასწარი. აქ გვაქვს მე-9 მე-11, ნუ სავარაუდოდ ყველა სეზონის აქვს, იმიტომ რომ არეულად არის აქვს. აქ სავარაუდოდ ყველა სეზონი ექნება. ნუ ესენი მეცვაგროვებამეებს, გრენეიდის ვაიმე სკინი რა მაგარია, ხო არ გადავთ. ესე იგი ფარაონისები, რაც არის, ყველა არის ძალიან მაგარი რაღაცეები დამეთანხმებით. და საკმაოდ ბევრი სკინები აქვს უბრალოდ ჩვენ ძმა და მეგობარს. ეს ფარაონის მაგარია. ამაზე რატო არ უყენია სკინი არ ვიცი, 2 სკინი აქვს. ამაზე არ აქვს სკინი. და ნუ აქ არაფერი ისეთი. მოდი გადავხედოთ პროფილსაც მეგობრებო. აი ასეთი პროფილი აქვს. სეზონი 11-ის კონკვერორის ჩარჩუ აქვს სასტავი, პოპულარიტეტი გვაქვს 395,000 და აქედან 5 მოტო და ესეთი რაღაცები. არ ვიცი, იმედია რამე არ გამომჩა ეკონზე რომ დაგვეთვალიერებინა, მოკლედ მე საერთო ჯამში ძალიან მომწონს ეს აკაუნტი და დარწმუნებული ვარ მეგობრებო რომ თქვენც ძალიან მოგწონთ, იმიტომ რომ ერთ-ერთი კარგი აკაუნტია საქართველოში. აუცილებლად დაწერეთ კომენტარებში 10-დან რამდენ ქულას დაუწერდით ამ აკაუნტს. მე 10-დან 10-ს უწერ უდავოდ სასტავი. ნუ რა თქმა უნდა, გეტყვით, თუ მოგეწონათ ვიდეო და თუ მოგწონთ ეს კონტენტი, აუცილებლად დალაიქეთ ვიდეო და დაწერეთ კომენტარებში
უბრალოდ გააგრძელე ეს კონტენტი ან არ გააგრძელე. რაც შეეხება მათ, ვინც წერს აკაუნტებზე, რომ ჩემი აკაუნტი განიხილეო. ნუ პირველ რიგში ძალიან დიდი სპამია და ვერ ვკითხულობ ყველა SMS, თუ მწერ ბარემ სკრინი გადაუღე შენს აკაუნტის თუნდაც ზმანებს და ჩამიგდე რომ ყველასთან პასუხის გაცემა არ მჭირდებოდეს და მოგწერთ თუ დავაპირე თქვენი აკაუნტის განხილვა. მე კი სასტავი დაგემშვიდობებით მომავალ ვიდეომდე.